და ასე გაჭირებულად ცხოვრობ. წყლის მხრივ. ხალხი სასმელი წყლით რწყავს და მე სასმელად არამახ. მეცხრე წელია ადიგეში სოფელ სმადაში მცხოვრები ნათელა ხარშილაძე ადგილობრივ ხელისუფლებასა და მეზობლებს საკუთარ წილ წყალს თხოვს. ამბობს, რომ წყაროდან სახლამდე წყლის მილით გაყვანის ნებართვას არც ერთი აძლევს. მე აქედან წყალი წყლით ვერ ვსარგებლობ, ვერ მიმყავს. აი ასეთი შლანგებით, როგორც ესენია, აგერ მიყავს უყელას სათითაო. წლების წინ ნაციონალების ხელისუფლებამ სოფელში წყალი გააკეთა, ადგილობრივებმა საკუთარ ეზოებში რეზინის მილებით მიიყვანეს. ოღონდ წყლით მორიგეობით სარგებლობენ. როგორც ნათელა ხარშილაძე ამბობს, მაშინ როცა მეზობლებმა წყალი გაიყვანეს, თავად მეუღლე საავადმყოფოში თავზე ადგა და მილის გაყვანა ვერ შეძლო. მოგვიანებით კი მიწა გაჭრეს და გამანაწილებელიც ჩადგეს, თუმცა ახლა უკვე მეზობლებმა წყლის გაყვანის საშუალება აღარ მისცეს. ხელისუფლებას იმიტომ თხოვ დახმარებას, რომ ეს ასფალტი გამაჭრევინოს, დამეხმაროს და წავიყვანოს ჩემთვის ჩემი წილი წყალი. ხარშილაძე სასმელი წყლის ზიდვა ყოველდღე კილომეტრის მოშორებით უხდება. აქ ასეთი პალიასტომია, როცა იწვიმებს, ორი დღე ერთი მეორეზე თუ იწვიმა, ფეხს ვერ გადაადგა. თუ წვიმა ნათელა ხარშილაძე სასმელი წყლის ეზომდე მიტანაში უშლის ხელს, სამაგეროდ სახლში ცარიელ ჭურჭელს წყლით უსებს. აგერ ბალონი, ეგერ კასრი, ესენი მიდგმული მაქვს, ნამის წყალიც კი რო შევაგროვო. და ზაფხულში მატლიან წყალს წურავ და სარეცხს ისევ რეცხავ. და ხანდახან მქონია შემთხვევა, რომ ჭურჭელიც კი გამირეცხი ასეთი წყლით. დაბინძურებული წყლით საოჯახო საქმეების კეთება ნათელა ხარშილაძეს შესაძლოა ჯერ კიდევ დიდხანს მოუხდეს. მეზობლები აცხადებენ, რომ წყლის გაყვანის ნებართვას არ მისცემენ. აქ არის მკაცრი ზამთარი. წყალი რო გაიყოს, ის წყალი რაც ჩვენ მოგვდის ახლა, ის წყალი ერთი კრანი აყენი ადგილეხზე. ერთი კრანი აყენი ადგილეხზე. ეს რო გაიყოს, არავისთვის აღარ იქნება, გაიყინება და დავრჩებით უყველა უწყვეტ. ეგ არის პრობლემა. ახლა ჩვენ გვაქვს უყველას შლანგები გვქადანენ და უერთებთ ზედა. მაგას არ უნდა რომ შეაერთოს ის შლანგი. დაეხმარება თუ არა ადგილობრივი ხელისუფლება ხარშილაძეებს წყლის პრობლემის გადაჭრაში, ან მისცემენ თუ არა ნებართვას, რომ ან გზაზე ასფალტი გაჭრას, ამ კითხვებზე ადიგენის გამგეობაში პასუხი ვერ მივიღეთ. გამგებელმა ზაქარია ენდელაძემ სამხრეთის კარიბჭეს მიღებაზე უარი განაცხადა. დრო არ თუმცა წერილში, რომელზეც ხარშილაძეს ენდელაძემ უპასუხა, წერს, რომ თვითმართველობას ამ ეტაპზე მის დასახმარებლად საშუალება არ აქვს.